სახელითა მამისათა, დadzისათა, დასულისა წმინდისათა. ბიბლია ყოველდღე მოგესალმებით, მეგობრებო. რატომ აღნიშნავთ ორჯერ ახალ წელს? ესე იგი, საქართველოში, მეგობრებო, ნახეთ, ახალი წელი ორჯერ პირველი და 14 იანვარს ზეიმობენ, ხო? რადგან ჩვენს ცხოვრებაში ორი კალენდარული სისტემა არსებობს. ერთია საერო გრიგორიანული და გრიგორიანული კალენდარი, რომელიც მთელ სოფლიოშია გავრცელებული. მეორე კი ეკლესიის ძველი იულიუსის კალენდარი, რომელსაც მართლმადიდებლური ეკლესია ჩვენ დღემდე ვიცავთ. მე მაქვს ამასთან დაკავშირებით ახლა იქ დღეების რაოდენობა, რატომ არის, როდის შემოიღო, ვინ შემოიღო და ამოკლედ ყველაფერი მაქვს ამასთან დაკავშირებით, თუ გაქვთ სურვილი, შევძანით აღზე და მოусმინეთ. და დღეს ძალიან მოკლედ, ესე იგი კიდე მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრებთ ამასთან დაკავშირებით. ეხლა ძალიან მოკლედ, ნახეთ, პირველ საუკუნეში ქრისტეს შობამდე 44 წელს რომის იმპერატორმა იულიუს კეისარმა, ყველამ ვიცით, შემოიღო კალენდარი, რომელსაც მისივე სახელი დაერქვა. ხო, ეს იყო დროის ასვლის, ესე ვთქვათ, სანდო და მეცნიერული წესი. ქრისტიანული ეკლესია ამ კალენდარს საუკუნეების განმავლობაში იყენებდა ღვთისმსახურებისა და დღესასწაულების აღსანიშნავად. მოგვიანებით 1582 წელს რომის პაპმა გრიგოლმა ახალი კალენდარი შემოიღო, რომელიც დაერქვა ასევე მისი სახელით, ხო, გრიგორიანული ეწოდა. დასავლეთის ქვეყნებმა ეს კალენდარი მიიღეს, ხოლო აღმოსავლური მართლმადიდებლური ეკლესია დარჩა ძველი იულიუსის კალენდრის ერთგული, ასე ვთქვა. მოკლედ, სხვა სიტყვებით რომ ვთქვა, ცოტა უცნაური გამოდის, მაგრამ უფრო გასაგები რო იყოს და მარტივად და უბრალოდ რო გაიგოთ. ნახეთ, ჩვენ ერში, ცხოვრებით, ასე ვთქვა, ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებით ცხოვრობთ გრიგორიანული კალენდრით და ეკლესიაში, ეკლესიურად ცხოვრობთ იულიუსის კალენდრით. აი ასე არის, მაგრამ ნახეთ, ეხლა რატომ არ შეცვალა ეკლესიამ კალენდარი? კალენდრის დაზუსტება, ასე ვთქვა, დახვეწა, მასში რაიმე ცვლილების შეტანა სათანადო დასაბუთებისა და შეთანხმების გარეშე ფრიად საზიანოა ეკლესიის არსებობისათვის და ერთობისთვის. ეხლა ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მხოლოდ საყოველთაო საეკლესიო კრების კომპეტენციაში შედის, რა თქმა უნდა, როგორც ეს პირველი საეკლესიო კრებაზე განისაზღვრება. ეკლესიის წმინდა მამები, ესე იგი, ბრძანებენ, რომ რწმენის საგნებში ერთგულება და სიფრთხილე აუცილებელია. ქრისტიანული ეკლესიის ძირითადი დღესასწაულები, ხო, ქრისტესშობა, ნათლისღება, აღდგომა იულიუსის კალენდრით დაადგინა ეკლესიამ და ამ ტრადიციის დაცვა ნიშნავს მამათა მემკვიდრეობის პატივისცემას. ეხლა, რა არის საერო ახალი წელი? რაც შეეხება ახალ წელს, მეგობრებო, ეს საერო დღესასწაულია, ხო, და ახალი სტილით 1 იანვარს შეესაბამება. ეს დღე თავისთავად არ არის ეკლესიური დღესასწაული, ხო, ვიცით ჩვენ, არამედ სამოქალაქო კალენდრის დასაწყისია. საეკლესიო ახალი წელი არის სექტემბერს აღენიშნება. როცა ეკლესია საკუთარ წლიურ წრეს იწყებს ღვთისმშობლის შობის დღესასწაულით. თუმცა ქრისტიანებმა უნდა დავიცვათ ზომიერება, მართლმადიდებელი, ესე ვთქვათ, მოძღვრები, მამები გვასწავლიან, რომ დეკემბრის 14, იანვრის 6 მართვის პერიოდია ქრისტეს შობის მოსამზადებელი დრო.
ეხლა ამ პერიოდში განსაკუთრებული кейფი და ზედმეტი ჭამასმა, რა თქმა უნდა, არ შეეფერება თუ 1 იანვარს ოჯახში დღესასწაულს ზეიმობთ, ეს უნდა გავაკეთოთ მოგზალებით. მარხვის წესის დაცვით, ოჯახური სითბოთი და სიყვარულით, რა თქმა უნდა. საქართველოში ეკლესია საახალწლო პარაკლის ძველი სტილით 14 იანვარს იხდის და ასე ვთქვათ, საგანგებო ლოცვასაც აღავლეს. ეს არის ის დრო, როდესაც მორწმუნე ქრისტიანებმა, ესე იგი, ქრისტიანებს შეუძლიათ სრულად მარხვის გარეშე ისიამოვნონ, ასე ვთქვათ, ახალი წლის დადგომით. 14 იანვარი მოდის ქრისტეშობის შემდეგ, როცა მარხვა დასრულებულია და ხსნილი არის, ხო, ამიტომ ბევრი მორწმუნე ქართველი სწორად ამ დღეს აღნიშნავს ახალ წელს, ნამდვილი სიხარულით, სადღესასწაულო სუფრით, ოჯახის წევრებთან ერთად და ასე შემდეგ. ეს არის ის დრო, როცა შეგვიძლია სულიერადაც და, ასე ვთქვათ, ხორცით მივიღოთ ახალი წლის ლოცვა. ეხლა როგორ უნდა შეხვდეს მართლმადიდებელი ქრისტიანი ახალ წელს? მეგობრებო, რაც უფრო მნიშვნელოვანია ყოველი ქრისტიანისთვის, ხო? სიფრთხილე და სულიერი შეგნება, ახალი წელი იქნება ეს პირველი თუ 14 იანვარი არის დრო, როდესაც ესე იგი ჩვენ ვფიქრობთ, უნდა ვიფიქროთ წარსულზე, ესე იგი მოვინანიოთ ცოდვები, ესე იგი უნდა ვილოცოთ ახალი წლის კურთხევისაც, შეგვიძლია ვაკურთხოთ სახლი ასევე და მოკლედ თითოეულმა ქრისტიანმა უნდა გაიხსენოს, რომ ყოველი დღე ღმერთისგან არის მოცემული, ღვთის საჩუქარია, ხო, კალენდარი თუნდაც ის, რომელსაც ვიყენებთ, ხო, ჩვენ მხოლოდ ადამიანური, ასე ვთქვათ, ხელსაწყოა დროის საზომად, ხო, მთავარია ჩვენი გული იყოს ღმერთთან და ჩვენი ცხოვრება იყოს ქრისტეს მცნებების შესაბამისი და ახალ წელს იქნება ეს პირველში თუ 14-ში ქრისტესთან ერთად შევხვდეთ, რას ნიშნავს ქრისტესთან ერთად შევხვდეთ? ანუ ზუსტად არასოდეს არ დაგვავიწყდეს უფალი და ყოველთვის დავრჩეთ მისი მცნებების ერთგული და მისი ერთგული და ყოველთვის გქონდეს სწრაფვა მის მიმართ. ხო, როცა ნუ ზოგიერთი ფიქრობს ეხლა რომ ორი ახალი წლის აღნიშვნა უცნაურია, ხო, სინამდვილეში ეს არ არის, ეს არის განსაკუთრებული შესაძლებლობა, რომ შეგვიძლია 1 იანვარს მოგზალებულად, თქვა, მარხვაში ვილოცოთ ახალი წლისთვის, ხოლო 14 იანვარს მარხვის შემდეგ სრულად ვიზეიმოთ ეკლესიის კურთხევით. შეიძლება ითქვას, ხო, ასე ვთქვათ, ეს არის ქართული მართლმადიდებლობის სილამაზე გნებავთ, ჩვენ ვიცავთ წმინდა მამათა ტრადიციას, ესე იგი ვაფასებთ ოჯახურ სითბოს, სიყვარულს და ვაფასებთ სულიერ, ესე ვთქვათ, განწმენდას. მეგობრებო, ღმერთმა გვაკურთხოს ყველა ახალმა წელმა იქნება თუ ეს პირველში ასევე გავიმეორებ თუ 14-ში 14 იანვარი იქნება მოგვიტანოს ბედნიერება, სიხარული, ჯანმრთელობა და სულიერი ძალა. დაგიცვათ ჩვენი მართლმადიდებლური ტრადიცია და უკაცრავად დავიცვათ, რა თქმა უნდა, ჩვენი მართლმადიდებლური ტრადიცია სიყვარული და სიმტკიცით. კიდევ ერთხელ გილოცავთ შობა ახალ წელს და პირველ და ყველაზე მთავარი მეგობრებო, რომ ახალ წელს 2026 წელს ვიფიქროთ იმაზე, რომ ესე იგი რაც გქონდა 2025 წელს ჩვენი ჩვევები, ცუდი ჩვევები თუ ასე ვთქვათ, დავარქვათ პატარ-პატარა ცოდვები, ეს პატარა ცოდვები მაინც ესე იგი დავტოვოთ 25 წელში და ისე გადავიდეთ და შევიდეთ 2026 წელს, რომ ვებრძოლოთ, წინააღმდეგობა გაუწიოთ ჩვენ ცოდვებს, რა თქმა უნდა, ქრისტეს ძალით, ქრისტეს უნდა შევთხოვოთ, მისი დახმარებით და მისი შეწევნით,
ჩვენ ვერაფერს ვერ შევძლებთ ჩვენ თვითონ უფალი ბრძანებს სახარებაში, რომ არაფრის კეთება არ შეგიძლიათ ჩემს გარეშე, ამიტომ ყოველთვის უნდა ვილოცოთ, როგორც პავლე მოციქული ამბობს, მოუკლებლად ილოცედო, ანუ მუდმივად უნდა ლოცვაში ვიყოთ და მუდმივ ლოცვაში ყოფნა არის ეს მოკლე იესოს ლოცვა, უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე, დიდება შენ ღმერთო, მადლობა ყველაფრისათვის, გონებაში მუდამ ვიმეოროთ და დაგლოცოთ ღმერთმა ყველას, გაგახაროთ და მიულოცეთ თქვენ ოჯახებს და გაიხარეთ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს და გაიხარეთ.